ძველი აღთქმა დაბადება თავი პირველი თავდაპირველად ღმერთმა შექმნა ცა და მიწა მიწა იყო უსახო და უდაბური ბნელი დაឧបスクრულზე და სული ღვთისა იძრო დაფletesემოთ თქვა ღმერთმა იყოს ნათელი და იყვნენ ნათელი დაინახა ღმერთმა რომ ნათელი კარგი იყო და გახარა ღმერთმა ნათელი და ბნელი ნათელს ღმერთმა უძოდა დღე და განალsubsetა ღამი. იყო საღამო, იყო დილა, პირველი დღე. თქვა ღმერთმა: "იყო წყალთავშურის მყარი და gahqaro წყლები. გააჩინა ღმერთმა მყარი და gahqara ერთმანეთისგან. წყალი, რომელიც არის მყars ქვემოთ და წყალი, რომელიც არის მყars ზემოთ, და იყვნენ აზე. ყვას ღმერთმა უძოდაცა. იყო საღამო, იყო დილა, მეორე დღე. თქვა ღმერთმა: შეგროვდეს ერთგან ცისქვეშეთის წყალი და გამოჩნდეს ხმელეთი. დაიქмна ასე. ხმელეთგმერთმა უწოდა მიცა და შეგროვილს ყალს უწოდა ზღვა. დაინახა ხმერთმა რომ კარგი იყო. თქვა ხმერთმა: აგმოაცენოს მიцам სენარეული ბალახი, თესлист-თესველი, ხენა ყოფიერი, თესლოვანი ناقოფის მომტანი მიწაზე. თავისი გوارის და მიხედვით. და იქмна ასე. წარמושვა მიцам სენარეული ბალახი თესლის ფესველი თავისი gwaris დამიხედვით და ხე თესლოვანი ნაკფის მომტანი თავისი gwaris დამიხედვით იყო საღამო იყო დილა მესამე დღე ყოვღმერთმა იყოს მნათობები ცისყარზე ღისა და ხამის გასაღრევად დროჟამის აღნიშნელად დღეისა და წელიწადებისა იყვნენ მნათობლებად ცისყარზე რომ გაანათონ მიწა და იყვნენ ასე გაჩინა ღმერთმა ორი მთვარი მნათობი ديدიმナთوبي დღის გამგებლად და მციrevナთوبي ხამის გამგებლად და Varsklavebi. დახა ისინი ღმერთმა ცის მყარზე რომ დაინათებინათ მიცა. განეგოთ ღედაღამე, გაეყარათ ნათელი დაბნელი. დაინახა ღმერთმა რომ კარგი იყო. იყო საღამო, იყო დილა მეოთხე დღე. თქვა ღმერთმა: აფუთფუთდეს წყალში სულგმული. მიწის ზემოთ კი ცის მყარზე ფრინველマイფრინოს და იყვნა ასე შექმნა ღმერთმა დიდითელზეbiga ყოველი სულკმული მწurავი თავთავისი გვარის დამხედვით რაც კი წალში ფუტფუტებს და ყველა ფთოსანი თავთავისი გვარის დამხედვით დაინახა ღმერთმა რომ კარგი იყო აკუთხა ღმერთმა ისინი და თქვა ina ყოფიერეთ და ინგრავეთ აარსეთ ხვევი ფრინველებმა იმრავლონ ნიცაზე იყო საღამო იყო დილა მე ხუთე დღე თქვა ღმერთმა: "დაמושვას მიдам სულგმული თავთავისი გوارის დამიხედვით. პირუტყი, თქვენძრომი და მის ფხეთები თავთავისი გوارის დამიხედვით. და იქмна ასე. დაჩინა ღმერთმა ნადირი თავთავისი გوارის დამიხედვით. საქონელი თავთავისი გوارის დამიხედვით და თქვენძრომი თავთავისი გوارის დამიხედვით. დაინახა ღმერთმა, რომ კარგი იყო. თქვა ღმერთმა: "გავაჩინოთ კაცი ჩვენს ხატად, ჩვენს მსგავსებად." ეპატრონო схვაში თევს, წაში ფრინველს, პირუტყვს, თავს დედამიצאს და ყველა თქვენს როს რაც კი ნიძაზე დახოხავს. შექმნა ღმერთმა კაცი, თავი შეხნა იგი, მამაკაცად და დედაკაცად შექმნა ისინი. აკუსხა ღმერთმა ისინი და უთხრა: "იმყოფილეთ და იმრავლეთ. აშეთ დედამიდა, დაეუფლეთ მას. ეპატრონო схვაში თევს, წაში ფრინველს, ყოველცხოველს რაც კი დედამიწაზე დახოხავს" ქვა ღმერთმა ახო მომიციათ თქვენთვის ყოველი ბალახი თესლის მთესველი რაც კი დედამიწის ზურგზეა და ყოველი ناقოფიერი ხე თესლის მთესველი ეს იყოს თქვენის აღშტო მიწის ყველა მხეცის ყველა ფინოს ყველა თქვენს დროს რასაც კი სიცოცხლის სული უძгас წوانه ბალახი ხੁੰდეს საქმელად და იყვნა ასე დაი ნახა ღმერთმა ყოველივე რაც გააჩინა და აჰა ძალიან კარგი იყო იყო საਰਾმო, იყო დილა, მე-6 დღე. თავი მეორე. გაასრულდა თადამიცა მთელი მათი მორთულობი თურთ. გაასრულა მცხან მე-6 დღეს თავისი საქმე რაც გააკეთა და დაისვენა მე-7 დღეს ყოველი საქმისგან რაც გააკეთა. აკურთხა მცხან მე-7 დღედაც მიდაყო იგი. რადგან ამ დღეს დაისვენა მცხან ყოველი საქმისგან ასეთქმნი ღმერთი დააკეთებდა. ასეთ იყო سیسადემიწის დაბადება მათი შექმისას, როცაქმნიდა უფალი ღმერთი მიწას და ცას. ჯერ კიდევ მინდრის ბუჩქიც არ იყო დედამიწაზე. ერთი ჟერი ბალახიც არ იყო აღმოცენებული რადგან არ უწვნებია უფალ ღმერთს დედამიწაზე და კაცი ადამი არ იყო რომ მიზა დაემუშავებინა. ორთქლიადიო და მიწიდან დაწყავდა მის ისპირს. გამოსახა უფალმა ღმერთმა ადამი კაცი ნitiis მტრისაგან და შთავერა მის ნესტოებს სიცოცხლის სუნთქვა და იქცა ადამი ცოცხალ არსებად. უფალმა ღმერთმა დაგი გააშენა ედემში აგმოსავრეჭი და დასვა იქ ადამი რომელიც გამოსახა. აგმოცენა უფალმა ღმერთმა მიწიდან ყოველი ხე სანახავად და საჭმელად დაარგისი. შუაგულ ბაღში კი ხე სიცოცხლესა და ხე კეთილის და ბოროტის შეცნობისა. დინარე მოედინება ედემის ბაღის მოსარწყავად. მერე იწოდება და იქმნება ოთხი ნაკადი. ერთი სახელია ფიშუნი, გიგარსულის ხავილას ქვეყანას სადაც ოქროა. კარგია იქ ქვეყნის ოქრო. იქ არის ანტრაკიტი და ზურმუხტის ქვაც. მეორე დინარის სახელია გიხონი, იგი გარსულის თელს ქუშის ქვეყანას. მესამე დინარის სახელია ხიდეგელი, იგი ჩაუდის არშურს. მეოთხე დინარია ფერათი. აიქონა ადამი უფალმა ღმერთმა და ასახლა ედემის ბაღში მის დასამშავებლად და დასაცავად. გაფხила უფალმა ღმერთმა ადამი. უთხრა: "ຄວлахის ნაყოფი გეჭმევ ამ ბაღში. მხოლოდ კეთილის და ბოროტის შეცნობის ხის ნაყოფი არ ჭამო რადგან როგორც კი შეჭამ, მოკვდებიო." თქვა უფალმა ღმერთმა. არ ვარ ადამიანის მარტო ყოფნა. გავუჩენ შინ წეს მის შესაფერ. გამოსახა უფალმა ღმერთმა მისისაგან ველის ყველა ცხოველი და ძის ყველაფრიველი და მიყვა ადამს რომ ენა ხარას დაარქმევდა რომელს უძმულს რაც დაარქვა ადამი მისის სახელიც ის იქნებოდა და არქვა ადამას სახელი ყველა прироდას ძის ფრიველს და ველის ყველა ცხოველს მაგრამ ადამიანს არ გამოუჩნდა შემძე მისი შესაძები უფალმა ღმერთმა ძიხოში მოყვა ადამს და დააედინა გამოუყო ერთი ეგრი და მის ადგილას ხორცი ჩაუდო. მეკნიცაგან адамს რომ გამოუღო, დედაკაცი შეეკნა უფალმა ღმერთმა და адамს მიუყანა. თქვა адамმა: ეს კი მართლაც ძვალია ჩემი ძვალთაგანი და ხორცი ჩემი ხორცდაგანი. დედაკაცი ერქواس მას რაკი კაცისგან არის გამოღებული. ავტომატ მიატოლებს კარტი დედمامას და ნიცებება თავის დედაკაცს, რათა ერთ ხორცად იქცნე. შიშულ მიგუნენ ორივენი, адамი და მისი დედაკაცი. და არ ცხვენოთ. ბიბლის კარებ მე არის შესაქმე. ვინც ამას ვერ დააგემოვნებს, აი როგორც აი კულინარიაში ხუარი რა, თავიდანვე რომ დაждებდი, თავი დიდი მნიშვნელობა პირველ იმას დაგემოვნებას, რომ მეരെ მადა გახსნას. თუ აი ესეი ბიბლის პირველი წიგნა შესაქმემ შექმნათა საქმე როქვია ქართულად. აი მეკეთ და არ მოყვები ახლა ისტორიებს და એમებს, ეს ენციკლოპედიები შედა თქვენ თვითონ გაეცანით წარმუშობას და თუ ვისაც არ მიუწდება ხელი, მერე გზადაგზა მოგიყვებით ყველა ფერს რა თქვია შე საქმე და რაღაც ამ დაყვა. ჩვენ ახლა მე მგონი ბევრი ვიცი და ამაზე აღარ შევჩერდებით ხომ? უფრო უფრო აქცენტების დასმა და სულს რა დაადგება და არა ინფორმაციული ცოდნას მე ცოდნა და არ თვლი, მე რომ ინფორმაცია ყველგან არის და დაიზეპირეთ რა პრობლემაა ხომ? რა მე დავთქვა განწყობა და ჩემი მიმიდგომა ამ საკითხთან და შესაბამისად ჩემი არა როგორც უნიკალური და რაღაც ესეთი პიროვნებას, არამედ ზოგადად თქვენც ესეთი ადამიანები ხართ ხომ? საიგ უბრალოდ გავამახვილო ყურადღება. ესე იგი, შესაქმე არის აი ამ ციგნების შესავალი. შექმნათა საქმე ქვია, ამავე დროს ჩვენთვის ბიბლის კარები არი ეგა. კარები, რომელიცა შევდივართ სამ და შევდივართ, მაგაში და თელ იმას გაგვატარებს, ბოლოს და აი აპოკალიფსამდე მიგვიყვანს. ამიტომ პირველი ციგნი შესაქმე, აი კარგად უნდა იცოდეს ადამიანმა რა. შეიძლება აი გეპატიოს qua tarzo de levitel'ebi. Art sarafeli araris iseti akhla, tu gindat gaiget ragat-ragatsebs, ai sakamatot da salaparako, tor ise, ai shesakme ki es autslebelia. Ak iqeba qelape. Pirveli 2 tavim maits es aris shekumshuli format teli surati ari. Ai mi akhla rotsa usmenti, chemit tsnobiereba maits ise aris ukve, ar vits akhla, chamtvalots svanairat. Ai ise aris ukve ragatsnairat. Im tavitve vkhedal, titkos kinos vkhedal. ყまりც რა და ზოგი ადამიანი საერთოდ სჭirdება ამას რაღაც თავისებურად დროც და ისარა მე რო კითხვის პროცესში ჩემ მე უყურებ სურათებს ხედავდი აი თითქოს სიუ და აი თან სურათს ხედავდი ეს ერთი ისარი რა სიამოვნებდათ აქეთან დაღლას არ განვიცდი ხო მით უმეტეს აი ესეთი ის რო არის მომართული თქვათ ჩემი წნობიერება და არ ამარტო ბიბლიის درس თქვენს რო ლაპარაკობთ ჩემთან ურთიერთობაში აი მე სურათს ხედავდი აი ჩემი პროგრამებიებს მდგომარეობას გაგვდეთ ახლა. ხო, აი ლაპარაკობს რომელიმე თქვენთანგან ეს მაი. რასაც არ უნდა მიყვებოდეთ თქვენ, ეკრანი ცირთება ჩემი და ტექსტი თქვენ. თქვენ ეკრანის კანდგეხართ და ლაპარაკობთ და ეკრანი ხედავ. თუ საუბრის პროცესში მეტია აღწერა, უბრალოდ შეცდება სურათები. თუ აბსტრაქტულია მსჯელობა, ნელდება კადრები. გამიგეთ? ეს მეგეუნებით ჩემ იმას რა როიცოთ და არ გატყობთ არაფერს. და აი ესეთი რამე მithumetes ბიბლიას მაგალდონეზე შეუძლიათ და ფანტაზიებს არ ვთავ მე. აი მახსოვეთ ფანტაზია არა. ეს რაც ბიბლიდან არის მოწოდებული, მის გაцоცხლება ხდება. თქვენ საუბრის გაцоცხლება ხდება ჩემ წნობერებაში და ამიტომ ახართ საინტერესო და არ არ מצਿੰდება, თქვაт ყველაზე ესეთი თქვაт დაბალი э інтелектуалури пиრონების საუბარი. როცა ცოცხლდება ესა, ხო არის რა, ფილმსაც უყურებ დაბლსაც და მაგალი ხარ ის. მე არ ვიცი ხომ მე რაღაც ისეთი აკუიატებულათა ეს არის ჩემი კერპი და აეს რა ფოტოგრაფი დამიწერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბიბლია მე ეს მასწავლა და გამომიმუშავა და არაფერი არ წამიგია როიცოდეთ. თორე ეს ადამიანები რო დავახარიშოთ საინტერესოება და ვინ ინტერესობად? მე ალბათ აღარავის აღარ მოდავლაპარკო. იმიტომ რომ ყველაზე საინტერესოთ მემაჩნია, თქვა სოკრატე იქნება, ან ჩემი თავი და თავჯიდაა ჩემთანს ველავა. არა მე გეუბნები, დახარიშება, სამწუხაროდ ადამიანები ახარიშებენ. საინტერესოებად, უინტერესოებად, მდიდრებად, ღარიბებად და არ დაგიჭირდება მდიდარი ღარიბს და არ დაგელაპარაკებ. აი ბიბლიამ აი რა გωσწავლა. აღտնينا ურთიერთობა, საერთოდ აქ ნაკოფებიდან მიხვდებით. ამას და უკვე დაღმლელიც არ არის ეს საუბარი, თუმცა ესე იგი აი ათო, აი უფრო მეტ აი პათოლოგიც რო იყოს დაღმლელი არის, იქაც სურათებს დავხატავ. ხო და ზოგი учирс, холма ადამიანის, так сказать, 10 წუთით მოსმენა. Биბლის საკითხაც ძალიან ბევრს უჭირს, გამიგეთ. გამოიმუშავოთ ჩვენ ეს, ღმერთი დაგვეხმარება, გამოგვამუშავებინებს ამას, რომ გაцоცხეს. ჩემთვის ახლა მე არ ვიცი თქვენ როგორ აგიქვით ეს პირველი ორი თავი. ჩემთვის ეს იყო кино. აი, უყურებდი киноს, აი როგორ აი როგორ პირველი 3 სინათლე. მეორე როგორ თანად ანუ მიდის. მე რე ეს грандиоზული ას პანორამა, გამიგეთ, ადამიანის შექმნა. გამიგეთ. ალბათ ესეთი ფანტაზიები აქვს უფრო ხელოვან ხალხს და წეროებს როცა მეაკითხავენ ლიტერატურულს ან რომელიღაცა სცენარებს რაღაც დგამენ მერე ფილმებს სცენიურობა ამას ქვია ჩოლებრივი ადამიანს ეს ნიჭი არა აქვს თუმცა ადამიან ღმერთისგან ჩენილია და ბიბლიესთან ყველა ესე უნდა იქცეოდეს ესაც უცხლებს ყოველს გაუცხლებული ადამიანი კიდე სწორედ მონაცილია იმ აქტისა, რომელიც აქტიც ახლა ჩვენ წაგვიკითხეს. თვითონ ქართული სიტყვდანაც რო ავიღოთ, ჩვენ ახლა აღარგვისარგებლე არც ინგლისურით, არც რუსულით ციგნები, არც კიდე სხვა, თუმცაო, თარგმანში აქ დიდი ესეთი კატასტროფული განსხვავებები არ არის ახლა ინგლისური로 დავიდოთ და ვიგო ხტაპურწაოთ ახლა ინგლისურებითაც და ბრანგულებითაც და რავი კიდე თუნდაც ლათინურიდან. ქართულში ყველაფერი აქ პროზაულად გადმოცემულია და აქ არაფერი საკლეუზნიკო და საჭიკედელო არაფერი არ არის პირადად შექმნეს. შეესაბोली იმითონ გავაკეთე როგორი უстановკები მაქვს ესე იგი განწყობები აი ახლა აი პირველი ორი თავი ეს არის ფაქტურად შეკუმშული ფორმით თავი 6-ში ვართ ახლა რა პირველი ორი თავი აი ამ პირველ ორ თავს იმდენი უત્રიალა თელმა თეოლოგიურმა სამყარო რომ იმდენი აზრებია ამაზე რომ რა ვიცი ახლა რა აზრი აქვს ახლა ჩამოთვალო გვარები დაწებული აი მესამე საკო ორიგენიდან მოყოლებული ვიდრე თომა აკვინელი და რაღაც თომა აქეთ კიდე კალვინი და ასე შემდეგ ამ პირველ ორ თავზე რამდენი არი ნაწერი? და საერთოდ ერთი ტომი შეიძლება იყოს ერთ თავზე დაწერილი, ხო? და აწრლებით, აბა, ასვეებით, კირკილობით, არაფレス მომცემი არ არის პირადად ჩემთვის ეს. უკვე ამ ეტაპზე ამ გადასახედიდან ჩემთვის ეს არაფレス მომცემი არ არის, იმდენად ცხადი და განცადებულია ის, რაც არის. ეს ძალიან რეალური, რეალისტური სურათია. აი ძალიან რეალური. ხო, არაფერი აქ საჭოჭმანო ჩემთვის არ არის. საკლაউজნიკო არაფერი არ მაკრო დაავსო ახლა და დავიწყო ეხლა ეს რა არის ეს რატომ არის თავდა პირველად პირდაპირ პირველვიე სიტყვა მეუნება ამას თავდა პირველად სხვათა შორის ორიგინალში ესია და მე მე მოხდა შესაქმე და ესიცით და დასათაურებები როგორი არის ბიბლიაში მე ელემენტარულად ამაზედაც ვილაპარაკოთ რა წყაროებითთან არის რომ კიდე გაამაგროს ეს გას არ აღვწდებით ნუ გეშინია ვინც დავენახავ რომ ვთქვათ რამე სექტანტური ან იოგოველური ან მორმონის ან რაღაც ისეთი იმიც არ გבלोस იმას იმწუჭივე იმწუჭი ვავხილებთ ხოლმე ეს იმიტომ რომ ვიცი ესენც საკითხული ნაგ და ძალიან ადვილია როცა იცი რომელიღაცა თეორია კერო შემოგიტანა იმ კაცმე ეს თეორია. ეს არანადვილია პირადად ჩემთვის. ან ფილოსოფიით რომ რომელიმე ფილოსოფიური მევით ინტერპრეტაცია, აი პლატონით მოვახდინოთ ამის ინტერპრეტაცია, რასაცაკეთებდნენ შვასაო უკუნების ფილოსოფოსები, რასაცაკეთებდა მაგალითად ორიგენი, რომელიც კომენტარებს, შესაკმის კომენტარებს ალეგორიული მე ზანიჭებს, აი პირადად ეს ჩემთვის არის სრულიად მიუღებელი რა, რომ აი პირველი ორი თავი განვიხსნილ როგორც ალეგორია. და სხვათა შორის ძალიან ბევრი ჩემი შორეული ახლობლებიც და ახლო ახლობლებიც ამის თყვეობაში იყო ერთsort ორი ენისა და საზდოობდნენ ამ კომენტარებით და იმდენად ჩარჩნენ ამ თყვეობაში რომ ბიბლია მათვის არის ალეგორიული ციგენი ესე იგი ეს არის ნაწარმე რომელიც ალეგორიულად უნდა ახსნათ რაღაცა განსაკუთრებით პირველი ორი თავი ხო, يبقى ის ხეს, არ არის ის ხე, ის მე რითი ადამიანები არ შექმნილა, ეს სული არა არახორციელი. ნუ, ბევრია ასეთი რომ იყოსო და მოგაწუდეთ ჩემ ამ გაგებას და არა მარტო ჩემს, ახლა მე არა ვარ უნიკალური. ხო, უამრავი ხალხისაა, რომელიცაც ვიზიარებ და ამიტომ ვიძახი ჩემს. აი აქ რაც მოწოდებული არის პირველი ორი თავი, ეს ეჩსქარიში არის. ამას რევიზია არ ჭირდება. ამას ახსნა არ ჭირდება, თუ რა იგულისხმება ამის ქვეშ. არაფერი არ იგულისხმება არ და იმისა რაც არის ნათქვამი. ესე თავდა პირველად დროდა სიwcემად დააკვირდით, ესე იგი პირდაპირ ეს ევოლუციის თეორიის საწინააღმდეგო არის პირველი ორი თავი. პირდაპირ და გახსოვთ ალბათ რა შოკი მოვიდნენ ევოლუციის თეორიის აღმომჩენები? და განსაკუთრებით თეოლოგები როა ესエხლა არც იმის გადაგდება უნდათ არც ბიბლია მოარقص ვთქვა ევოლუციის თეორია ამდენი ბანაკში არის ამდენი მეცნიერი ესე იგი როგორ გადააგდებ ჭკვიან ხალხს ხო ასევე ევოლუციის თეორიის წარმოადგენება ბიბლია გადავაგდოთ ესე რომ თელი სამყარო მე ქრისტიანული არის რა გააკეთეს შევარიგოთ და აი შეცდომა სატანას შეიძლება შევარიგოთ. როგორც სადმოხდა შერიგების ძმდელობა და დღესაც ბევრი იზიარებს ამას. პირველი დღე, მეორე დღე არის მილიონი წლები, მილიონი წელი, 1 მილიონი წელი, მეორე მილიონი წელი, მესამე მილიონი წელი, მეოთხე და წავიდა შეცდომების კასკადი. და ამ დროს ბიბლიიდან სიბრიყეს გამეორებ, რომ ხო, ეს იცი, აი შენ სწორე ხარ, მეც სწორე ვარ. ღმერთმა შექმნა ერთი წელს, ერთი მილიონი წელი ელოდა, სანამ მოვიდოდა რა გასაცინათლე. მე 2 მილიონი წელი ელოდა და 6 მილიონი წელი ელოდა, ან 4 მილიარდი რომ ადამიანი გაეჩინა და მანამდე სანამ ადამიანი გაჩდებოდა იტრიალა და იტრიალმოდა ცხოველებმა ასე უპატრონო და უიმისოთ. ეს აბსურდია. და ამას ბიბლია უარყოფს თუ არა? რა თქმა უნდა უარყოფს. გამოსვლის მეოცე თავში პირდაპირ წერია. პირველ დღე იმუშავე, მეორე დღე იმუშავე, მესამე დღე იმუშავე, მეექვსე დღე იმუშავე, მეშვიდე დღე დაისვენე როგორც მე. იძახის ღმერთი. როგორც მე 6 დღეში შევქმნე სამყარო, მე 7 დღე შექმნაზე ხელი ავიღე. და არა ეს ხათეზუზე წამოწვა. აი ეს ხო არ ყობს იმ ევოლუციის თეორიას? ესე იგი ამით წავიკითხეთ ის რომ მე მოწებული 6 დღე ზუსტად არის 6 კალენდარული დღე. სუდკე ხო 24 საათი არის. მეტორ თვითონ ამას ღმერთი იცახის და ახლა თუ ამას უარყოფ ერთს, ყველა ფერი უნდა უარყო მაშინ. თუ ერთს იღებ და მეორეს უარყოფ, ეს ხო არეულობაა. თუ მაგალითად უარყოფ იმას რომ სულიწმიდა ჩასახვა არ ყოფილა იესო ქრისტესში, მაშინ ყველა ფერი უნდა უარყო ჩემო კარგო და ამ დროს ყველა ფერს არ უარყოფენ. უარყოფენ ამას, ქრისტეს ტოვებენ. ხო, მე რე უცნაური კიდე ის არის მე რაც გავცნობილვა რამ თეოლოგიებს და ამ ინტერვიუერთაორებს რომ არავين 100% და არავის არაფერს არ უარყოფს. სასწაულქმენებებს როგაც ადგილი ბიბლიაში. ერთ სასწაულს თუ ერთი აღიარებს, პარადოქსი ისაა, რომ gahval gahval და რატომღაც აი პურების სასწაული უარყოფილია. მაგრამ წყალზე სიარული ეს სასწაული არის. სასწაულია პირდაპირ. თუ ეს შეუძლია ღმერთს, ესე რატომ არ შეუძლია? თუ შენ იღებ იმას, რომ ღმერთმა არაფერსაგან სამყარო შექმნა, არაფერსაგან, ხომ? ესე არის. ყათაშორის ავგუსტინე იყო, ვინც ამახულებს ამაზე ყურადღებას და ავგუსტინეს კიდე შეცდომები თუ მოძდის, თუ კი არა მოძდის, ის არის რომ ვერ განთავისუფლდა ბოლომდე წარმართული ფილოსოფიისა. თქვენ იცით რომ ავგუსტინე სანამ გაქრისტიანდებოდა, იყო საოცრად წარმართი ფილოსოფოსი. აი ამ მიმდევარი იყო პელაგიასი, ამ მიმდევარი მანის და ასე შემდეგ, ხო აი თელ რიტორიკა და ასე შემდეგ, ესე ბიოგრაფია ელემენტარული, თავის აღსარებაში მეਰੇ ბევრ ამს იგი ვაცლობს და ბევრ ამს ინანიებს, მაგრამ გადადის მეური უკიდურესობაში ძალიან მაგარია მისა ფანტაზიას გაქანება. დამთლიანად თელ ამ სიყვალulit ფანტაზიები ისე აენტო, როგორც იმ აი შეყარებულს მოძდეს, რომ შეუყვარდა რა თავისი შეყარებული. მის პორტრეტს იმაზე მეტი მნიშვნელობა მეანიჭა რაც იყო. აი ულამაზესი ყურები აქვს, ულამაზესი თვალები აქვს, ულამაზესი წვირი აქვს, ულამაზესი თუჩი აქვს და აი ესეთი თმები აქვს ბორბუშელა არის. აი ფანტაზია სადგავითა. ეს რატომ მოძილ შეყარებულს 7-ით შეуყარდა ესსა და ამ სიყვარულმა გადააბიჯებინა ირეალობისკენ ფანტაზიის სფეროში შევიყარა ბიბლიაშიც ესეთი რამე მოუვიდა აუგუსტინეს ამას ისე წარმართული ფილოსოფოსის მეერე ქრისტიან ისეთი რამე მოახდინა გაგიჟდა კაცი მართლა საერთოდ პირდაპირ გაგემით უნავთყვათ რომ აი ეს მართლა დაიბათა რა და მეરે და მეરે აუშვა და აუშვა აფრეთ აუშვა და აუშშ აი ძალიან ბევრი რამე წਿੰდათ მისი ფილოსოფიური განათლებისნაყოფი არის როცა ბევრ შეცდომებს იძახის ეგა. აი გამორჩევი თეორია ეგრე წოდებული, მანთან იღებს თავის. და მე მე მაგ ზაც მეყובה ბევრი და თქვა მე აქეთ კალვინისტები და მარტო კალვინს არ არის ეგა. საფუძველი ამან ჩავყარა. რო წერს მე აი ამ ხვთვის ქალახს შრო მაგს აგუსტინეს ხვთვის ქალახს. იქ ბევრი რამე სულ ფანტაზიებია. ხედ ოლობა შეახოს რომის იმპერია და იმას უქმნებარებს ამას და აი რა უკიდურესობაში გადაიჭრა. ამიტომ რა თქმა უნდა, ავგუსტინეს მინუსი არ ეწერება და ამისი ცოდვა ის არ არის და ჯოჯოხეთში არ წავა ამის გამო. მაგრამ ძალიან ბევრი ამას წაიკითხავს და ავგუსტინე კი გადარჩა. ავგუსტინე კი ღმერთთან არის, მაგრამ ბევრი არასწორად წარგკუთველი ავგუსტინეიზმით, გაერთობა და ერთერთი ავტორიტეტია დღეს ის ფაქტი, რომ ავგუსტინე კათოლიკური ეკლესიის უდიდესი ავტორიტეტია. ეს უკვე მინუსად მიმაჩნია. არ შეიძლება ეკლესიას ავტორიტეტი قავდეს ქრისტეს გარდა ვინმე. ყველა ეკლესია ეს ქრისტესია. ავტორიტეტებად ქრისტე კი არ არის კათოლიციზმში. ავტორიტეტი არის ავგustინე, თომა აკვინელი და თანამედროვე ნეოთომიზმი, ხომ? ჟაკ მარიტენი და ასე შემდეგ. მართლმადებლობაში წესია, ავტორიტეტი მართლმადებლობაში ქრისტე კი არ არის 100%-ით გაბატონებული. იქ არის ვერძენი, პატრისტიკის წვლილმადგენლები. მაქსიმე აღმსარებელი, ალბერტი და ასე შემდეგ, ხომ? აი, ქვეყანა მამები რომ ეს ერონები და არც ერთი ქართველი არ ყოფილა. გაამახვილეთ ყურადღება ერთ რამეს, ესე იგი, თავდაპირველად, თავდაპირველად ხომ დასაწყისში და რო 100 არის იოანეს, თქვათ, სახარებაც გახსოვთ ალბათ. ეგ სიტყვა მეორდება კიდე ბიბლიაში და ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ დრო, როგორც ასეთი, აი ახლა ხო ჩვენ განფენილი ვართ დროში, არ ყოფილა მანამდე და სამყარო იქმნება არაფლისაგან, ღმერთის სიტყვისგან. ესე იგი, არისტოტელე როგვეუნება იმას რომ მატერია მარადიულია და ამავდროულს უშებს ღმერთის არსებას, უპირონო ღმერთს არსებას, იმიტომ რომ არის მას ღმერთის ატრიბუტები. მაშინ რა ფუნქციიონირდება არისტოტელეს ფილოსოფიაში ღმერთს? აი რა ფუნქცია? მარადიულ მატერიას ეს აფორმებს. მხატვარი არისტოტელეს ფილოსოფიაში ღმერთი და მატერია მარადიულია. ესე იგი, არისტოტელესთან ღმერთი ეს უკვე შექმნილ მატერიას აფორმებს. და ისმის კითხვა არისტოტელეს მსამართით ეს მატერიალამ შექმნა აკ არისტოტელე პასუხს აღარ ყვაძლეს მიაფუჭა ჭა ეს მი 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 მიუჭაჩებული ფილოსოფიას კიდე სადამდე მიყვევართ არისტოტელემაც გზას აცდინა ძალიან ბევრი მეგობრებო ფათაშორის არისტოტელეს აღიარებდნენ რომ დედამიწა არის ცენტრს სამყაროს აიgek ხელ ნახეთ სროლია თღელანდელიიმიდან როგორ ცთებოდნენ ისინი მაგრამ არხანსი ყვნენ სიბნელეში ადამიანები ისევე როგორც არხანს მეცნერება მე მიეჭთა ვინაიდანი ძიდენ დემოკრიტეს атоმიスティკურ გაგებაზე რომ ატომი ყო განუყოფელი ეს იყო მე-19 საუკუნემდე და ამასე მიდის მერე ყველაფერი ხო და მოიხსენებათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რამ სოფხედულობას გავალბატონებთ მე იმაზე იგება ყველაფერი მეცნიერებაც ეთიკაც მედიცინაც და ყველაფერს და შესაბამისად მედიცინა თქვა ჰიპოკრატესი და так вот мереакიто ромში галенის აგებული ამ საფხედულობაზე და სხვათა შორის დემოკრიტეს შეხედულებას გამგრძელებელია და ეპიკურეისი რომში უკვე ლუკრაციუსი და ვეღარ გაუძლო ლუკრაციუსს ამ თავის ფილოსოფიას და თავის მოიკლო 44 წლის ასაკში ხომ ნახეთ საფხედულობის სხერპლი გახდენეს ეს შიგადაშიკ მეც რომებსაც გაწვიდით ისე რომ დაუბრუნდეთ შესაკმეს პირველ და პირველ ორ მუხლს პირველ ორ მუხლზე შეიძლება საკმელო მედიტაცია ვაწარმოოთ ხო აი გავიაზროთ მე არ შეხედულებარო თითქოს პირველსა და მეორე მუხლში იყოს რაღაცა შვალეთი და რა იყო რაღაცა თავ და რაღაცა ყოფილი მანამდე მეერე დაacreula და მე ისე მოწესრიგებას იწקס ღმერთი არა მე გულებო არა და არა სურათები ისე უნდა წარმოვიდგინოთ როგორც მოცემულია მანდ რომ არაფერი მანამდე არ ყოფილი და ნუ გוניა ვინმე რომ იყო მანამდე სამყარო გააჩინა ღმერთმა იყო მოწეს მეორე მხარეს რაღაცა კატასტროფები და დაუმატეს მეორე შემაკებმა რაღაცა ის აურიეს და აურიეს ყველაფერი დაიშალა და ხელახლა დაიწყო გაფორმება აი მეორე თავზე რო გადავდივართ მანდ შეცდომაში მეორე თავს შეყავს ძალიან ბევრი უცოდინარი ხალხი პირველ თავში არის ზოგადი სურათი მეორეში დაწვრლებითი არის თანამიმდევრული და ეს თუ ვერ გავარკვიეთ ჩვენ დაბნეულობათ სახეზე არის ესე იგი ყველარა დროისადაც ის უცხო სიმღმა არის პიროვნება რომელიცაც ბიბლია გვაწწერს ღმერთის სახელი. ღმერთის სახელი ქართულში არაფერს არგვეულება, მაგრამ სახელს როცა უკვე მოსე უყენებს ღმერთს, რა ქვია შენო? პირდაპირ ეუნება ის იეჰვა, იეჰოვა. იეჰოვა რომელიც ისეთი იშიფრება, ისე რომ მე ვარ არსებული, რომელიც თავისთავში ვარ და გამომვლენილი. ეს ეს არ არის ისეთი ღმერთი არისტოტელეს მიერ მოცემული, რომელიც თავისთავშია ჩაკეტილი და არ ვაინტერესებთ ჩვენ და არამი ფეხებსი კიდია. ყველა დაახ ჩვენ ფილოსოფოსება უნდა ვიჩალიჩოთ. არა, ეს ბიბლიურ ღმერთს გვეუბნება, მე ვარ თავის თავში არსებული, როგორც აბსოლუტური არსება, და ამავდროულს გამომვლენებელი, გამომვლენდება იგი. თავის თავში არსებული და გამომვლენული. აი ესეთი არის მისი სახელი ებრაულ ენაზე, რომელსაც ქართულად ღმერთს უწოდებთ. და ღმერთის ეტიმოლოგია ქართულში მე ვერ დავადგენე, და ხანდახან ისე, ისე თავისუფლად უწოდებ ხოლმე ღიობი ერთისკენ. რო ახანდახან გვითხია სიტყვისი მიდან ამოედ ღმერთი, ღიობი ერთისკენ. ხო და ასე ერთობოდით ხოლმე და ერთ ჩემი ახლობელი სიტყვებზე ქართულზე აი ვთქვათ ვეშაპი რა არის ქართულში და ვეებერტელა შავი პირი ვეშაპი და აი ეს ეს ისაა ამას ისე არ მიაქცოთ დიდი ყურადღება ხო ღმერთის ეთიმოლოგია მე არ ვიცი თუ არა ის რომ მოვიрgo ჩემეული ინტერპრეტაცია ღიობი ერთისკენ და ღიობი ერთისკენ კარგი სიტყვააა კარგი მართლა კარგი მიგენება არის ჩვენს მიერი რომ ღიობი ერთისკენ უნდა იყოს და არა ათისკენ და ეს ღიობი და ერთი გზა ახარებაც მეუნება ერთი აქვს აიგევე ღიობისკენ, აქიდან ღმერთი ქართულში ამნიშნულებით ხმარობთ მე, რაც პირდაპირ არეწინააღმდეგებ ებრაულ გაგებას, чём თავში არსებული და გამომვლენებელი. ის რაც გამომვლენდება, გვიწოდებს გზას, ღიობს, რომელიც ერთი ის არის და მიმdeviceId ჩვენ. და მართლაც ადამიანი ამ ღიობისკენ მიემართება და იმ გზას მიუყვება, რომელიც ღმერთმა დაგვისახა. დროისა და სივცის კარეში არის ღმერთი და უნდა ვივარაუდოთ რომ ღმერთი არის სრულად ატრიბუტებიც არის მოცემული, მაგრამ და პიროვნებაც არის განცხადებული პირველ ორ თავში. ორ თავში განსაკუთრებით პირველ თავში 26-ე მუხლი ხაზგასმით არის, ხო თუ მოუსმინეთ კარგად, კიდევ ერთხელ звиგითხოთ რომ როგორი მრავლობიჭი არის მას ორიგინალში ეს და წერილი მრავლობიჭი და თათბირი არის მანდ. პიროვნებები ლაპარაკობენ და საუბრობენ. თქვენ რომ პიროვნება ხართ, იმით ამტკიცებთ რომ მოეთათბირებით თქვენ თავს. თათბიროთ. ან ვინღაცასთან, ან საკუთართავთან. აქ ხელა არ წარმოვიდგინოთ ღმერთი როგორც ქვაშშლელი პიროვნება. აქ სახეზე არის სამების სიპოსტაზე, რომ აი მამა ძეს უਲੀცმ და აქ ვიარ განცხადებული პასუხი იმ কিতვაზე ვიღაც-ვიღაცებს რომ სად არის სამება და იღოვებს მაგალითად. ვერ გაუგიათ, არც უნდათ არც გული უფეთქავთ ამ ისვის და რაღაცა თავისი ორგანიზაციის გამტკიცებას ემსახურება თელი ღოვლების დოქტრინა და არა გამართვის შეყوارებას და დაბადება აღორძინებას. და აქთან ბევრი სისულელებით საкту მაგ და იმდენად დაბადაღებული სისულელეები რომ წინამდებობაში მოდიან თანამედროვე ცხოვრებასთან და ხელკეთებით იმიტომ დაზდებენ რომ სისხლი არ გადაისხა ის არის ეს ეს საერთოდ ბიბლიაში მსგავსი რამე არ წერია. ეს არის არასწორი ინტერპრეტაციები კერძოდ ის რომ სისხლი გამოუშით არ იმასახნა და რაღაც ეს მარმივადგებით მე მე მაგთაც და გზადგზად გავიხსენებთ მე აი ან ეგრეთ წოდებულ სატელიტ დამახინჯებულ თქვა სექტანტებს რომლებიც SARS საზდობენ მიუყვებიან მოკლედ ეს სექტანტები გვანან იმ ოკეანეში იმ პატარა ლიფსიტებს ზვიგენს რო მიყვებდიან გამიგეთ ანდათან და იმას რაც დარჩება მერე ისინი როჭამენ ან ვეშაპებს რო დაყვებიან და ამათ შნო არ აქთ არაფრის აი ესენიც ეს სექტანტები იმათ გვანან მოყვებიან ამ ბიბლიას ან ეს და შნო რო არ აქთ გამიგე იყებებიან ბიბლიური ნარჩენებით და ამით ხოე მოგხსენებ ისენი როგორი ისენი არიან მე რე ხო ისაუ პატარა ისენი ეს მეტაფورا თუ მისაღებია თქვენთვის. ისე პირველი მუხლი თავდაპირველად არის ღმერთი დროისა და სივchis გარეშე არაფერი არ შექმნა და სიტყვით სიტყვა ქართულშიც კიდე არაფერს არ გვეუბნება ლოგოსზე თან ბევრი რამეა დაწერილი მეგობრებო და არის ერთ-ერთი ფილოსოფი რომელიც პირწმინდა მთავარ კატეგორიას წარმოადგენს ლოგოსი და როდესაც ივანე ღვთისმეტყველი იწקס თავდაპირველად იყო სიტყვა ბერძნულში ლოგოსი როარი ჯერ ქარტუში არ ასწორია როცა სიტყვე შემოიტანეს unda ლოგოსად უნდა ყფილიყოს ხო ლოგოსი როგორც აი მაგალთ აი ითარგმნება Google-ი Google ვიტყვით ჩვენ Google-ი ეს არ ითარგმნება ქარტუში რატო არის შემოტანილი ესე აი ასევე მithumetəs როცა ლოგოზია ლაპარაკი რატო სიტყვა თავდაპირველად სიტყვა იყო თავდაპირველად ლოგოსი იყო და ლოგოს აქვს ძალიან დიდი დაtwistoa ეს არ არის ჩვეულებრივი სიტყვა ეს არის ლოგოსის სიტყვა ისეთი რომელიც ზმნა არის კომუნის რაღაცას ესე იგი სიტყვა თქვა აღმერთმა და მოქმედა დაიწყო ამ მის სიტყვას აქვსქმედიტობის ზმნა არის მოკლედ გრამატიკული კატეგორია რომ დაвихまりოთ აქ და ქართულში როცა უკვე სიტყვა თავდაპირველად სიტყვაა იყო და სიტყვა იყო აღმერთთან აღმერთი იყო ის სიტყვა ეს თანამედროვე ქართულში სწორად აი აი რეკლამა მე მგონი თქვენ გამონაკლისი ხართ ინც ამას უფრო მეტად ჩაუღრმავდება. სწორედ შესაკამეში სიტყვით როიქნება არაფრისაგან სამყარო. ეს დაბნეულობაში მოყავს ძალიან ბევრი მეცნიერ-მუშაკები და ფილოსოფოსები. მათ ვერ წარმოუდგენიათ არაფრისაგან ღმერთმა როგორnashiknas სამყაროს. და გასაგები არისტოტელეს რო ამას არ დაეთანხმებოდა, თუმცა არისტოტელეს საკეთღული არ შეconda ეს. ხო არისტოტელეს დროს ისექტორები დასრულებული კიდე არის. ვესა მე რაც ალკე ვიტყვით, მე განსხვავებას იუდაიზმისა და ქრისტიანულ ციგნებში ისინი რას იღებენ, რას არ იღებენ, რამდენი ციგანი იუდაისტო და დათაც მე ვიცი. კათოლიკების რიცხვი, სვანაერია, იუდაისტებთან ბიბლია სვანაერია, ნუ ახალ აღთქმას ისინი უარყოფენ. ამას დეტალურად ზაა გზადაგზა რაც ჩვენ გაგვახსენდება ჩვენი ინტელექტით, იმას მოგაცვით და თქვენს საფიქრას გაგიჩენთ. და ამ ეტაპზე პირველი ორი თვე არ გაწვენთ რომ რამოდენიმე შეიძლება გადავიკითხოთ, აი გავიაზროთ, მიუკერძოებლად წავიკითხოთ. თუ ამას მიუდგებით ელემენტარული ეჭვით, ეფექტი ნოლი იქნება. ახლა تورონტოს არსებობას ეჭვით უდგებით ვინმე? კлауზნიკური კითხوفს ამთ. დარწმნულ ხართ რომ მე تورონტოში ვარ და არა, ვთქვათ, ლადივასტოკში? საიდან იცით რომ მე تورონტოში ვარ? თქვენ ვერც ერთი ვერ დაამტკიცებთ ამაც რომ მე تورონტოში ვარ. მე რო გავაბათილებ იმას. ასევე შეიძლება მე ვლადივოსტოკში ვიგიდე ამ წუწში. ესე იგი, თქვენ ამას ა პრიორი იღებთ თუ არა? იღებთ იმას რომ მე დორანტოში ვარ? რამე კითხვები გააქვთ? არა გაქვთ. ეხლა რატომ ბიბლია მაგალითად ღმერთი ლაპარაკობს? რატომ და ამას დაგვეიჭოს იმან რომ ეს რომ ლაპარაკობს ეს რეალური ცხოვრებაზე კი არა ლაპარაკი. აი მე აი ეს ხეები, ბაღები, ესიცი რა ეს ეს მდინარეები, ეს ეს არის ეს მითოლოგია არის და ეს ალეგორიაა ამისი. და ალეგორია ხო შეიძლება არი ალეგორია ეს ბერძნული სიტყვა არის ალეგორია ესე იგი მინიშნება არის რაღაც იმ ჭეშმარიტებასა რომელიც შენ თავში არის და როცა ალეგორიულად უდგები ბიბლიას შენი იდეების დემონストრრება ხდება ბიბლიური იმეების მეშვეობით ეს სწორია მოდი მოგა გავთავისუფლოთ ყოველგვარი ამ წინასწარი شهხედულებისაგან და რუსებს აქვთ კარგი ესეთი სიტყვა ბუკვალნი ბაიმაની ბუკვალი დაკვრით ბო ხა ასოს ქარტუში შეიძლება ვთარგმნოთ და ასოსება არ ფსარ მეგდნება რუსულში ამას სხვა დაwidetildeც აქვს აი ბუკვალური ბუკვალი აი ბუკვალურად გაგება აი დავტოვებ რუსულს ქარტულში ბუკვალური გაგება და არსებობს მინიშნებಿತಿ გაგება ან გადატანით არ ბიბლიაში არის ბუკვალური გაგებები ძალიან ბევრი და არის მეტაფორები არის თქვა იგავი და ალეგორიები ესეც არის და თავიდან বলომდე რომ ბიბლია ალეგორია იყოს ეს შეცდომაა მეგობრებო ისევე როგორც მე რო ვთქვა რომ თავიდან বলომდე ბიბლიაში ყველაფერი არის ბუკვალი ბუკვალურად უნდა გავიგოთ ყველაფერი ბუკვალურად გავიგოთ მაშინ ვთქვათ მეფეთა ციგნებში მოთავცებული ერთი იგავი მერე იგავი ირემიასთან იგავი ალათქმებში იესო რასაც lapar იყოს ხებ ხავ თესვახნესველზე თუმცა იგი ცხოვრებიდან იღებდა მაგალითებს და გასაგებ ენაზე ლაპარაკობდა ხალხში და იგავებსაც თუ რატო მოუხმო და ესაც განმარტა მოწაფეებთან რატო ლაპარაკობდა იგი იგავებით ზორო ჩემთვის ერთი მიდგომა არ არის სწორი თქვათ ორიგენესებული იქნება თუ რომელიმე შვასაუკუნეების თეოლოგიზა თუნდაც თანამედროვე არიან თეოლოგები რომლებიც ბიბლიას ზუსტად ისევე ნეოიმით უყურებენ ნეოლიბერალიები აკეთებენ ამას რომ ეს ააღორძინეს ის აი მითოლოგიური გაგებები მე ლიტერატურა არის ეს და ეს თქმერსაცაც რა დაუტოვეს? ამ დროს არიან თეოლოგები. ესე იგი, ბიბლიაში აღიარებენ, რომ ღმერთი არის და ყველაფერი დანარჩენი არის ღაფარი. უბრალოდ ეთქიც ბიბლიაში არის ღმერთი, მაგრამ ეს არის ალეგორიული ღმერთი. მაშინ პრაქტიკულ კითხვას დავსვამ. ეს რა შემაინტერესებს? ალეგორიული ციგნითოა ბიბლია? ეს ორგანიზაციაც ალეგორიული ყოფილა მართლმადიდებლობას, კათოლიციზმს, პროტესტანტებს ალეგორია და რას გათოყანებენ მაშინ ჩვენ? აი ესეთი საკითხებიც არა მარტო მე დავსვი, ხებმაც რო დავსვეს, იმიტომ ქვაქვაზე ადარჩა და ისე რა თქმა უნდა, ისე გამარჯვებული გამოდის, აგერთი სიტყვა და ბიბლია არის ღმერთის სიტყვა უპირატესად. უპირატესად ღმერთის სიტყვა არის ეს. სულ ეგ დომინირებს, თავარი გმირი არის ეგ. ადამიან როლი არ აქვს თავარ. თავარი როლი ღმერთსა აქვს და ეპიზოდურში გვევლინება, ჩოდვა დაცემული ადამიანი და აი მას გვაყვარებს მაგალდონეზე ჩვენივე guerzem ყოფ ადამიანს ჩოდვა დაცემოს და ამავე დროს ჩვენ ღმერთთან მიმართებაში უძრონთ რო ჩოდვილი ვართ. და ვიწმინდებით რა ჩვენ, მე ვიცით უნდა როგორ უნდა შევიყვაროთ სხვა ადამიანი ხომ? როგორც დორისადა სიფცის გარეშე არის ადამიანი. სხვადასხვერს ამ პირველ ორთავს, პირველ ორთავს ძალიან კარგი ინტერპრეტაციასაძლევს ორისი, ჯეიმს ჰენრი مورისის, ციგენი, აი სწორედ თანამედროვე მეცნეულის იმებს როიკულეს ბიბლიაში ამ ორთავს ძალიან კარგი ინტერპრეტაციასაძლევს. თუ მე გეკერება, თუrowData გამოצდილება, აი გითხოთ, თორემ მე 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 გეთყვით რაღაც რაღაცებს ძა და ძა გავაფართოებ კიდე მეორებ. თქვენს წოდებას აი ბიბლიასთან ესეც თвари არ არის ეს ეს სკეპტიკოსებისთვისაც თქვი მე და ეჭვიანი ხალხისთვის თუმცა ეჭვანი იმის ეჭვანი არის რომ მაიც არ გაიგებს ამას ხო? სხვათა შორის დაგვაფიქროს სიტყვამ ეჭვიანობა ეს სამნენიე როქია რუსულათაც და ქართულათ უფრო აი ეჭვი და აი ამას დაგვაფაკროს რა მდგომარეობა ეჭვიანო და ეჭვიანი არის ადამიანი როცა დაუშვათ აი აი ეგრეთ წოდებული აგნოსტიციზმი თუ აგიგეთ ეს სიტყვა და იტყვიან დღეს პიროვნებები აგნოსტიკოსი ვარ. აი მე ჩავსვამ სოციალურ ტერმინში. ეჭვიანები არიან ისინი. ეჭვიანობენ არის ღმერთი? და ეს რამგдомоრობა ეჭვიანсь, იცი არც იქით არის არც აქეთ. ნუ ჩაოლებრი ყოფი ცხოვრებაში, სასიცოცხლო ცხოვრებაში ეჭვიანი მამაკაცი. ბოლომდე დარწმნებული არ არის რომ წოლი ღალატოს. ესე იგი ბოლომდე დაუწმნებლობა არის ეჭვიანობა. ხო ეჭვის შ ეტანა. არა და ფაქტი არა გაქვს. და ეს გაწვალებს საშინელი მდგომარეობა ეჭვიანობა. საშინელ დგონებს აგნოსტიციზმი. ამიტომ აგნოსტიციზმს ყველაფერი ჯობია. ხო, თუნდაც ათეიზმის სიტყვაზე ვიცახე. ათეიზმი მხოლოდ სადღაცა გაგიყვანს. მაგრამ ამ დგომარეობაში დარჩენა და თავის მოწონება რომ აგნოსტიკოსი ხარ, აი ეს ბილათუ თვითვი სირეგვენია რა. თუ ამ საკითხზე გიფიქრეთ რომ შეგხვდებათ ვინმე აგნოსტიკოსი, ამაზედაც მიაქცეთ ამას ყურადღება. მეორე მუხლ ეს ეგ პირველი ორი მუხლ ესეი შევთავხედ თემაზე რომ მოწოდებული ამ بيرულ თავში, მეორე თავში, რაც არის ეს სურათები, ეს ძალიან კარგი პანორამა გადაიშავა. არ ვიცი ჩვენ ღმერთი სად არის, სად იმყოფება? ფაქტი ერთია რომ სანამ სამყარო შეიქმნებოდა, ღმერთი არის. ფაქტი ერთია, ღმერთი არის, სრულყოფილი არსება. თუ იგი ნაკლოვანია, ნაკლოვანი ვერქმნის ვერაფერს. მეორე, თუ იგი პატარაა, იგი თვითს ვერქმნის, თქო აი ესეთი რაღაცა რაც ჩვენ წინ არის, შეუძლია შექმნას ამაზე აღმატებულმა. და ჩვენ წინ არის არა მარტო დედამიწა, უკი дегенო ოკეანე სივრცისა, კოსმოსი როქვია და აიცი რაკეტა რო გაუშათ იფრენს, აიცი სადმე ვაკაცშვილმა არის ეს ეს. არავინ არის ეს ეს. ამ დენა ვარსკოლები, მრავალ რიცხოვანი, მანძილები ეს აღებდა, მოკლედ ვინ აგერევა რა ჩვენ. ხელი ავიღოთ ამაზე, ვერაბინ ვერაფელი ვერ გააცო, ძველი ბერძენი ფილოსოფოსები იყვნენ და იყლებდნენ, იყლებდნენ კოსმოს სამყაროს და მერე sofistები არის ის, ვინც შემობურნებით अनि म सतारებს ખાસિયაც કોસ્મોસીდან ადამიანის акента ადამიანის გამოқуლებებიდან იწება უკვე ეს აი ცენტში ადამიანი არის და ეს უფრო მართლაც საინტერესო არის ხო და არა ეს ახლა არაფრის მომცემი არ არის დედამიწა ბrunaus ზის გარშემოთო ზეთ დამწის გარშემო სიტყვები ეკუთვნის კამიუს და ის სხვა თემას უтряલેbs ვიდრე ეს არის ახლა მე ბrunaus თუ არის ამიტომ არაფერი არ არის ცולה პრინციპი შევეთანხმებით ამ მოაზრონებს და ეს არ არის მარტო ადამიანურს. აბა ღმერთს გადავხედოთ. ეხლა რა არის მთავარი? რა რა საკეთებს ღმერთს? პირველი 5 დღე. ეს არის მოსამზადებელი სამუშევები. დაწვრილებითი ცნობები პირველ ორ თავში, 6 თხაში ყופნის დაწვრილებითი ცხოვრება რა საკეთებს ადამიანს, აი და ეβα ჩვენ არა გვაქვს. რატომ დამალა ღმერთმა ეს არ ვიცი. შემდგომ დაწვრილებით ცხოვრება მოცემულია აブラამის. დაწვრილებით თუ არა ყოველ შემთხვევაში, საკმოუთ ბევრი. ასევე იაკობის თელი ცხოვრება. თუმცა მეერა და მეერე მოდის ადამიანის დაწვრილებითი ცხოვრებაები. ზოგიერთის ისე დაწვრილებითია რომ მთელი თავებია მიწუნილი. თქვათ, მეფეების ცხოვრება და განსაკუთრებით დავითის და სოლომონის მთელი თავებია მიწუნილი. აი 6-ოთის ბახში ადამი და ევა. ინფორმაციას არ გვაძლევს რა როგორ იყო აი რვა ეღიწეროს. რა საკეთებდნენ ისინი? რამდენი ხანი იყვნენ? აცა მიაღლობითაც შეგვიძლია ჩვენ აა ესეთი თელებიბლიური ის ქრონოლოგია წარმოვიდგოთ მიახლო მიახლოებითად და ეს არ შეიძლება იყოს ისეთი მტკიცება რომ გავჭიქდეთ სადღაც აი 120 წელი. სავარაუდოთ, ჩემ ჩემ ჩემთ ამ ძმენასთან დაახლოებული მას გეოვნებით ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ რომ მოვაწესრიგო თავში ეს კატეგორიები ეს დაშובה მე დავუშვი. ერთ დღე ნამდვილად არ უნდა სამოთხის ფაში. არც 10 წელი 250 და 500 წელიც ნამდვილად ვიცი როარი ხო როცა პირველი ამიდან 180-ს დაიწხედთ მერე სადაც 200 და 120 წელი მე დამტოვე ისე ესე იგი 120 წელს მანდზე ესენი რასაკეთებდნენ დიდი დროა ხო 120 წელი საუკუნეზე მეტია აი რით იყვნენ დააკავებული რატომ არ გამრავდნენ ხო რატო არ აღყავთ ბავშვები და გამრავლება რომელივით თაუდო როა ეს ხომ უნდა გამრავდეთ პირდაპირ ის თქო inaqopierat გამრავდეთ inaqopierat რა ხდება ეს აი ეს დამალული არის ჩვენთვის დაფარული არის ამ ეტაპზე მაგრამ დარწმუნებული ვარ, ყველაფერი გაიგებ ერთ ჩვენ ერთ დღეს. ნუ ჩემი სულიერი განთავდარებიც და ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს რა. 아무ტომ ამაზე არ ჩერდები მე პირადად და გავყვები მე ამას. ა პრიორი ვიღებ ამას. ისე როგორც ა პრიორი ვიღებთ ჩვენ, როგორც თავში აგვნიშნეთ. თბილისის არჩევნებს, ტორნტოს არჩევნებს, ისეთი ქვეყნის არჩევნებს არასოდეს არ ყოფილვართ, მაგრამ აეჭვი არ შემაქს. ასევე მე ეჭვი არ შემაქვს იმ რეალურ სურათებს და იმ ნაგებობასში რომელიც ჩვენ წინ წარმოგვიდგინა გარდა ამ ერთ აი სახლი რომელიც მომამზადა ადამისსა და ევასთვის სანამ ადამი გაჩდებოდა ჩვენ უყურებთ როგორი არა ცემენტით არა арმატურით არა შედუღებითა და უამრავ იმუშებით დღეს როეთაკებიან და ერთვეში რაღაცას ამოჭიმავენ არა სიጥquit იქნება ყველაფერი гранდიოზული ჩვენ წინ არსებული კოსმოსი კოსმოსი რომელიც სიტყვა ბიბლიაში ჩვენ ისე არ გვხვდება ეს კოსმოსი ბერძნება შემოიტანეს პითაგორას ეკუნდეს როგორც ჰარმონიის მოწესრიგებისა, სამყაროს მოწესრიგებულობის და ნამოდიოდენ ესენი და უშვებდნენ ღმერთის არსებობას. და სიტყვა კოსმოს უპირისპირდებოდა ქაოსს, ხო მოუწესრიგებლობა. და ამ სიტყვას ბერძნულს პერი დატვირთვა აქვს და ჩვენ ამ შემთხვევაში ამის იმით იმით ხوارობთ როგორც მოწესრიგებულობის, ასევე ასტროლოგიური გაგებითაც. ჩვენ წინ შეიქმნა სახლი. მომზადდა ნიედაკი. არის سينოთლ, არის ღამის, არის დღის წყარო, ხო, მზეიცი წყარო არის აი სინათლის. ასევე ფლორა და ფაუნა, მომზადებულია ყველა ფერი ეს. ასევე მეგობრებო ცხოველები, როგორც მღогоავი, ფრინავი, ასევე მწურავი. და არის ბოლო მეექვსე დღე, დედამიწის მეფის გამოჩენა, დედამიწაზე აღმატებული მეფე, მეუფე და მართლაც ადამი, ევა ეს მეუფე არის დედამიწაზე. ღმერთმა ასე უთხრა. ეს არის ღმერთის მეორე ადამიანი, ხო, ადამიანი რომელიც ბატონ პატრონია ყველაფერი იმისა რაც მერტმა შეუქმნა. და რაოდენ სიხარულს წარმოშობდა ახლა ადამში? წარმოიდგინეთ რა წნობისერების მატარებელი იყო ადამი რომ ამას შეხვდა, როგორ შეიძლება აი, gara shishit და იმეთ, აი, მადლერების წნობით და პირდაპირ კავშირში არის. რამე თუ წოცხალი არის სული, სამშვილელი, სახეზეც შეული, ხორცი, სამშვილელი, სული. ამისც აი, ერთიანობა არის სიტყვა ადამიანის, რომელიც ქართულში დამკვიდდა ებრაულიდან და интавиту адамахс адам ამან მე ალტერაციას განიცადა კონოტაცია და სხვა დანიშნულება მე იყო ქართულიში დარჩეს ქართული სიტყვა არის და ზოგადად ადამიანი რას ქვია უკვე თქვენი ციт ну ზველ ქართულში ამას კაციც ქვია ადამიანს და ადამიანის უფრო მაღალი კატეგორია არის და მოდის ეს ერთი პიროვნებიდან адамахიდან თვისება შექმნილი საერთი რითია შექმნეთ სიტყვით კი არ შექმნა ადამი, ადამი უკვე შე익მნა, მე აქ ცოტა და მასალა გამოყენებულია, მიცა. მიციდან აღებული არის. ესე იგი, მიცა ეცითელსაც ნიშნავს, მიციდან აღებულიც ასნიშნავს და ადამახი ეგარი. ესე იგი, მოცელილი და სული შტაბერილი. აი, ესე რომ შტაბერ ამას, يعني შეუბერა სული. რაღაც ღმერთის ნაწილი, აი, ხატად რო ეძახის, მოდით, მოვითათპირეს სამებამ შევქნათ ადამიანი. ლამაზი რაღაცაა რა. საიგი წინ და წინ ესე იგი იმთავითვე ყველაფერი ეს განსაზღრულია იმთავითვე გამოსყიდვისის გეგმაა იმთავითვე ყველაფერია იმთავითვე ყველაფერია ეს აღлахთმაშიც პეტრი ამას გააცნდეს ამწნობას ჩვენ და რაუდან კეთილი არის ერთერთი და გზა და გზა შემერემონტებას არა აქვს ადგილი რომ იცი რაღაცა დაარღვია და ეს არ მოეწონა და وانგრეოთ ახლა და ახალი შევკნოთ არა მცავს რა მეზღერთი არაკეთებს ერთხელ და სამუდამოდ რაც შეკნა მან ის კარგია იმიტომ რომ თვითონ იცხის კარგია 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 კარგი ყველაფერს აბულოებს ასე რაც იქვნება კარგია და ამერთილის კიდე მოიხსენება სიტყვები არ არის ადამიანური სიტყვები რომელიც სვამ მნიშვნელობას იცენდეს რაც კარგი არ არის იმაზე კარგი ვთქვა ესეი სამყარო კარგი იყო მაგრამ დღემდე სამყარო ნამდვილად ყველამ ვიცით რომ კარგი არ არის რაღაცა ჭირს სამყაროს რაღაც დაავადება არის ასევე ადამიანსაც რაღაცა ჭირს რაღაც რომ რაღაცა არჭიდეს რა არის ჩადებული ადამიანში ისეთ რო გვაბერებს და შემდეგ კოლავს طب doma aris ertianobis dashla im ertianobisa rometsat suli samshvelis sxeuli khia amis dashla ar sikvtele samotkhis baghshi pirobotat tskven am citpoms aruna shegvashinos am uh, terminma ar gamoiitsvios tskven shireulobebi samotkhis baghs tu am leksikons tskven fantazias daoudebt sapuzvlat agerebat tvini samotkhis baghs nishnulo varis esetirame sadats harmoniasi aris პირველი ადამიანი სამპაროსთან. სამოთხის ბაღი მიესენესის. არის კონკრეტული ადგილიც, ესეც მიჩვენებულია, და წარწმულებულიყავთ, ის კონკრეტული ადგილი არ ეთქვება ნამდვილად არი და ერთ-ერთი 2 დინარიდან დღესაც არის იმ 4-დან. ეს ზუსტად ესეა, აი ცენტრი სად არის, როგორ არის? ეს ნამდვილია, აი ღემანდელი, აი ისრაელის ტერიტორიაა, აი ადგილია რა სამოთხის, ამანდიყო. დედამიწის ცენტრია სხვათა შორის, აქ თუ და გლობუსსაც დახედავთ. თუ ამას ჩვენ თუ კი არა ეს უნდა გავიღოთ. ეს ირველი დღე, მეორე დღე, მესამე დღე, რაც იქნება კარგია და რატომიქნება მე-5, მე-5 დღეს ადამიანი, ეს სახეზე არის რა, მოსამზადებელი სამმუშაოები და აუცილებლად როიცხოვროს კაცმა შედება სახლში. სადღაც უნდა იყოს ხომ? აი, სანამ ადამიი გაჩდებოდა, ღმერთის თავში უკვეquela გეგმა არის და გეგმის განხორციელება ბიბლიის სწავლა ჩვენ, ღმერთის თანდათანობითი რეპროიცირება და განხორციელება ის. რაც ღმერთის თავში იყო უკვე, ჩვენ უკითხულობთ. და იმ თავით ვერ ვუარ ეს არის საინტერესო და მიმზიდველი. ადამი იქვნება და czymთვის ეს არის? ესეც გაცუცხლებული სურათით უყურებ ისეთი სასწაულია, მე არ ვიცი, ამას ვერ ავხსნი ვერც ლოგიკით, ვერც ფილოსოფიით და ადამიანური ტვინი მეცნერებასთან წილნაყარი ტვინი, რაციონალური ტვინი ამას ვერ ხსნის. ვერ ხსნის ამას და რო ვერ ხსნის, უקוაგდებს და სხვა დაშვება შემოაქვს. სხვა დაშვება არის სწორედ ის რომ რაღაცა შემთხვევითი მუტაციის ნაყოფი არის ადამიანი. რაღაცა შემთხვევითი რაღაცემებს პროდუქტივართ ჩვენ. თანდათანობითი ევოლუციის გზით მიღწეული. ხო? მუტაციის შედეგად ეს. ამას უფრო იღებს, აი მაიმუნი და ბიბლიაში პირდაპირ წერია პირველ რიგში არავითარი მაიმუნისგან ევოლუციის თეორიზან ადამიან არ შექმნილა. პირდაპირ წერია ეს. ეს პირდაპირ ეწინააღმდეგება ევოლუციის თეორიას და ამიტომ იყო ზემოთროვი ლაპარაკი, რომ ამის ჯერიგება, რომ მოახდინეს თუმცა რა კრაخي განიცადა შირიგებამ და დღეს ეს შირიგება მოძველებულია. დღევანდელი გადასახედიდან დღევანდელი გამოقლებები და რაც კი არსებულია, თუმცა გავიწቀულია ადამიანებს ამას აღარ იმაშვებიან. ესეც ვიცით ჩვენ რატომ ბიბლიის თანახმად გავუსრებ პავლენს და გეტყვით რომ გეგმაში არის ღმერთის გეგმაში არის ანტიქრისტეს მოსვლა, хаосი, აპოკალიпси, კატასტროფები. ვიცით ეს რატომ არის. სამოთხის ბაღის მდგომარეობა, ჩემთვის ძალიან ისეთი ბურუსით არის მოცული, მაგრამ რაც დონეზეც მიმეწდება ჩემი ინტელექტი მასე შეიძლება არ მაგრამ არა ისე ავგუსტინესავით ძალიან შეყვარებულ ადამიანთან ფანტაზიები გავახანო და ეს კოლანარი ხეხილს დავასათაურო ვაშლი რომელია, ლეგვი რომელია. არა, არც ეს არის სწორი, ადამიან ადამიან ვაშლი შეჭამა. არც ამ დარწერია რომ ვაშლი შეჭამა. ძალიან ბერ მაგრამ ეს არც ისის. იმეურებს ესე ვაშლი და გвахი. არ წერი ნუ დავამატებთ ჩვენ ჩვენი ფანტაზიები და ჩვენი სიყვარულებით ხო? იქ წერია ناقოფი ხე მაგრამ რა სიცხამ და როგორიყო ჩვენ არ ვიცით. ერთი კი ვიცი ძალიან იდეალური იდილიური სურათია. ბიბლიაში ვიცი ორი თავი მე და არა თელბიბლიაში ვიცი 4 თავი იდილიური. შესაკმეს პირველი ორი თავი და აპოკალიფსის ბოლო ორი თავი. ამოიღეთ ეს დანარჩენი რაც არის და ეს უკვე ისტორია, მეტი ცოდვის ისტორია არის. ესე იგი, კარგად მყოფობის ისტორია არის 4 თავი, მეგობრებო და თან აღწერილიც არის ესე დაწრულებით რომ ჩვენ რაღაცა ვიცოდეთ წარმოქმნած შეგვიქროს. სამაგერო ცოდვას რამხელა აქ მთელი ეს პერიოდი მესამე თვიდან апоკალიფსის მე-20 თვამდე ეს არის ცოდვად დაცემის ისტორია დაწwrლებით არის ცოდვა აღწერილი ამანაც ცოტა დავაფიქროს და მედიტაციური გაგებამდე მიგყვანოს რათა მეレ კარგად შემოვიდეს ჩვენში ეს ეს მარადიული ჭეშმარიტებები ხომ სამოთხის ბაღში ესე იგი არ ვიცით რამ დგომარიობა ღმერთი როგორ უთიერთობს ამას ერთი კი ვიცით არის ვერბალური უთიერთობა არ არის ესე შეხებითი ურთიერთობები ვთქვათ, ჩახუტება, ხელის მოკიდება, მაგრამ 100%-ით არის ვერბალური ურთიერთობა. როგორც ახლა ამ წუთში თქვენი ურთიერთობა არის ვერბალური. არ არის სხვა გზნობაები, არ არის ჩარტული. არც ვიზუალური გზნობა გვაქვს ჩარტული. ჩვენ ერთმანეთს არ უყურებთ, ჩვენ ერთმანეთს არ ვეხებით, ჩვენ ერთმანეთს გემოს არ ვსინჯავთ. ესე კომუნიკაციაში ვართ, ვერბალური. აღმერთმა, ვინ თუ არ ამან ეს და სასახობია იმისთვის და აქ არის საჭირო ვეკამათოთ და რა და როგორ. აღმატებული არის და ჩვენ დაღმატებული ვართ. ჩვენქმნილება ვართ. ის შემოქმედია. ის უდიადესი არის და ამ კოსმოსთან შეدارებით რაღაც არ მოუძgqlgen და დიდი უნდა იყოს და ამაზეც არის დაწერილი цიგნები ღმერთის სიდიადის შესახებ და ატრიბუტებს და აკრეფილია ეს ყველაფერი ბიბლიიდან. გზადაგზარო ჩვენ გვხდება ატრიბუტები ღმერთისთვისებები, ხასიათი. તો პიროვნება ეს განსხვავებით ფილოსოფიური ღმერთისაგან განსხვავებით ესეთი რელიგიური ღმერთისაგან რელიგიური ღმერთი იცით რომ ყოველთვის არის რელიგიის რეფორმატორის მიერ წარმოსახული აღმატებული არსება რომელსაც იგი ღმერთს უწოდებს ამდროს ეს თავის თაიგანერ შექმნეს ბიბლიაში ესე ესეთი ღმერთი არ წარმოგdevkitება მოსეს ფანტაზით შექმნილი არ არის. მე აქ გვარი მე ცალკე წერის მანერაზეც ვილაპარაკებთ, როგორი სტილით არის დაწერილი, გრამატიკული ფორმებით და ამით გაიხსნება და დაანდათანობით ჩვენ}{|\text{მივალს}} რეალურ სურათამდე და აღარაფერი ყველა ბურუსი გაიფანტება. ყველა ბურუსი. ამიტომ არის საჭირო არადილედანტური მიდგომა ამ საკითხად, არაエმოციური და არა კულტურულ ტრადიციული, არამედ ასე გუჩინდეს ამ წვე ნოვაციური. ტრადიციის საპირისპირო ნოვაცია არის და იბლია, იმთავითვე ნოვაციური ციგნი არის. ახალი ათქმა მით უმეტეს. და ახ ადამიანი ტრადიციულში თუ დარჩა, და იგი არ შე익მნა ნოვაციური, ახალი არ დაებადა, ვერაფერს ვერ მიაღწევს. ტრადიცია, ნოვაცია. ძველი ათქმაში რაც არის, ძველი ათქმა, ახალი ათქმა. ახალი ადამიანი ტრადიციული არ დარჩა. ტრადიცია არის ცოდვა დაცემული ადამიანის ბუნება. არ უნდა იქცენოა ნოვაციური. ახალ დაბადება ნოვა ნოვატორობა ხო ის ციტყვა არის რაც უახლ ახალი არის და არ ყოფილა მანამდე. ან იყო და დავიწებული ამყვდარია და მის გასოცხლება და გასუბთავება არის ხო? ამიტომ აი ეს საკითხები მე რაც ჩვენ გზადაგზა შეგხვდება უკვე დავიმახსოვროთ სახელებით. აი აქ უკვე განცხადებული ადამიანის სახელი, პირდაპირ გვეუბნება ბიბლიয়ার ეს საიდან არის აღებული, ესე იგი ეს არის სიტყვა ემრაულში. ასევე ევა ციцоცხლე და მეორე დედაკაცი ქართულად ესეა მოხსენებული რუსულში სვანაირად არის მოსხენო და სხვადასხვა ნებებზე, მაგრამ ქართულში კარგი ინფორმაცია გაუძლებს დედა და კაცი, და კიდე დედა, დედრობითი ადამიანი. დედა კაცი არ შეგვაშინოს სიტყვა, მეს ხანდახან სალან ზღავს სიტყვაც აღიქმება თემა დელ ქართული ლიტერატურაში და ამიტომ სიმის სინონიმების შექმნა იმითომ არის საჭირო ჩვენს ლექსიკონში რომ ვიცოდეთ როდის რა თქვათ, მაგრამ მე ესე მესმის ახლა ეს და არა მარტო მე. დედა, დედრობითი, დედრი, ზან და დადებითი სიტყვა არის, კაცი ადამიანი. ანუ რო ვ واتسابით წვიწერს ჩვენ რომ მას კაცი ადამიანი? ამიტომ როცა იყუენ კაცო ზოგადი ქართულში კაცო კაცი ადამიანი გულისხმება ზოგადად კონკრეტულად კი არა ზოგადად ადამიანის რაობა. დედა კაცი იქმნება ნეკნიდან. მეურესასაული. თუ ადამი იქნება მასალიდან, სამყაროკი არაფილსაგან, უკვე ამას ვეღარ ვიტყვით უკვე შემდგომ რაღაცეებზე, ხო? განსაკუთრებით ადამი და ევა. მასალaris გამოყენებული მიცა მასალaris ევასი ადამიანის ნეკნი ადამიანის კაცის და ასე ვინაიდან ეს კაციდან იყო ამოღებული დედა კაცი ეცოთა დედა კაცი კაციდან ამოღებული განსხვავებული სქესის მიაქცეთ ყურადღება ასე რომ ჰომოსექსუალისტები არ აღიარებენ არანაირ ბიბლიას და ზოგი კი აღიარებს და აი ამ მუხლს ასუწოტებენ მე არ ვიცე ხოლა და თავის სასარგებლო მუხლებს რო ეძებენ და ეძებენ აი იმით რა ქვია მიკროსკოპით და ვღარ ხედავენ. ცოტა მაკროსკოპით გამოიყენეთ, აი დაინახავთ როგორი შემოდის იმ შენ იმაში ესეთ და წინა აღდეგობაში იქნება. კერძოდ ლაპარაკი არის რომელების თავის რომ დაბადებით ესეთი იბადება ადამიანი და არ არის ეს ცოდვა. არ იბადება დაბადებით ესეთი. აგერ პირდაპირ არის პირველ სურათილ მოცემულია კაცობრიობის სურათი ამად რა საიდან შეიძლება იყოს ადამიანი. ადამი მოვიდა კაცი, ხალი, გასროულოდო დედა კაცი. mama katsi mamri katsi deda katsi urivi adamakh adami ani da aris amati urtiertoba aris harmonia da dana da khomdebarebis principi saxezi aris ai instituti uke khalesa da katsis urtiertoba ai rogorts harmoniuli ertianoba ghamertman ese daatsa da akhekhla aras arapeli kamati arari sachiro ertinda mevoqanot adami kamda uarqos es tsigni rogorts medatseli es upro misagebia chemtvis uarqos vidre daitovos da 1000 sisuleleebit მემიуса დაგოს ეს ადგები ეს ესე არ გავიგოთ აქ ეს სიმბოლოა აქ ალეგორია ათეისტი არ მიმახინჯებს ბიბლიას უარყოფს არაფერს არ იღებს იტყვის რომ ესა ლიტერატურაა მორჩა მაგრამ შერო დათოვებული გაქვს როგორც თაებრიული ციგნი რელიგიური ციგნი რატო ამახინჯებ ამიტომ არეპატება ადამიანს ვინც აღიარებს ბიბლეს და ამახინჯებს ამას უფრო მეტი მოიგიტხება გზადაგზა გვეਉਣება ჩვენ უკვე ღმერთი აი პავლეს წერილებში ვკითხულობთ ამას უკვე აი ათეისმ დენი არა აბოლოთ ყველას მეკითხება რა შენ მეტი კაცო შენ შენ ხო გაიგე გემო რა რა საკეთებ ხო აღიარებ ამ ციხეს ხთაებრივ ციხნათა ამახინჯებ უარყოფ უარყოფ მაგალითად ქრისტეს ღმერთობას უარყოფ უბიწო ჩასახვას უარყოფს ამ პაროშეკმნას ექვსი დღის დღეში უარყოფს ასწაულებს და უამრავის ასწაულებია ამებს უარყოფ ეს რა არის ამახინჯებ შენ მას ღმერთის წერილში შენ ამახინჯებ უფროს საშინელ წოდვა შევარდები ვიდრე კაცი რომელიც უარყოფს ამას როგორც цаროს სამყაროს შექმნისა და ადამიან შექმნის. ნუ ასეთები არიან ისინი თევულუციონისტები და არმენისტები და მარქსიストები. ისინი ბიბლიას არ უყურებენ როგორც ჩვენ ახლა ამ ეტაპზე, ვინც ამას აღიარებს და დიდი უმრავლესობა თეოლოგებისა კვატო ლიბერალი თეოლოგიებიცათ და ყველასა ბიბლიას აღიარებდნენ და გამოწულეთ გულ ლაპარაკობენ ღმერთზე ერთ პუნქტში ეთანხმებიან მეორეში არ ეთანხმებიან სამყაროს გაჩენას 6 დღეში არ ეთანხმებიან მაგრამ თავის გაგებას გვთავაზობენ ღმერთს უშვებენ და ღმერთს უწორებენ ესე იგი ეს ხალხი რას გავს იცი ღმერთს აღიარებ და ღმერთზე აღმატებული ხარ შენი შექმნილია სამყარო გადადდება შეიძლება ციგნი ეგ სპეკულანტობენ ისინი სპეკულანტები იყენებენ ამას თავისი სოციალური რაღაცა მდgomareობის გამოუჯობესების გამო ფსევდო ლექტორობის გამო და ხამათი ადგილი ვიცით ბიბლის תנחმათ სადაც. აი უცნაური არის, კიდე ჩემთვის უცნაურია რო ვიზახი სიტყვა ესეთია, აი უცნაური იმიტომ არის რომ ვერ შევაღწიე იმ გაგებამდე, ჩემი შეზღუდული გონებისა გამო. საზღვარი აქვს ჩემს შეგენებულობას და თხოვნას და იმ საზღვრის დარღვევას ხამერთის გარშემო ვერ შევწლებ. და თუ არ მიღובს ამ სარულს, მე ფანტაზიებით ვერ გადავავატვიგო, ვერ გადა ბოტდები. იმწ ორი წოცხეთ ისეთი მაქვს ფანტაზიები მე თუ არ შეიძლება. არ ჩამოვარდებით დიონისო アレოპაგილს რომელიც მომოშემგთავაზა თელი იერარქია შასავკუნების ფილოსოფია რომელიც არგებロス მე ამ სარგებლობენ საქართველოს და ვერც იმას დავემსგავსები ქვია შტაინერს რომელიც ისი აღწერს ამ თელი რაღაცებს რომ არიქა ფანტაზიებში 가ვიდა მე არ მინდა ესეთი ფანტაზიები გქქანები მე ჩემი ძლია გაავიდა დამკაში რისი მომცემია ესა პირდაპირ ღმერთი მეუბნება რომ ეს არ გააკეთო 29 თავის 99 მუხლი შესაბამისად მეორე ივლისის კანონი ჩვენ ამას გვეუბნება რომ არ გავიდეთ საზღურის გარეთ საზღვრის გარეთ ნიშნავს დაფარული რაც არის შენი საზღვריה დადებული ის რაც სააშკაროზია ეს შენ ხელგეწიფება მიწდე და საზღვრის იქით დაფარულიში არც ცადო და არ გა휘დე რატომ დააწესაღმერთმე ეს ესე იგი ადამიანის უნარი ისეა მოწQbილი ადამიანის ღმერთმე ეწოთა ეს და არა ჩვენ აქ ჩანს კიდევ ერთის შეხედული რომ ადამიანის მანიცის ადამიანის ყველაფერი. ან ისიც ის რომ ფანტაზია შეუძლია გავიდეს საზღვრებს გარეთ და იქიდან შემოიტანოს არასტორი წარმოდგენები და თვითონაც დაიგუპოს და ეგრეთ წოდებული დაარსებული სკოლებში შეყრელი მოწაფეებიც დაგუპოს. და ჩვენი ვიცით რომ რამდენი სკოლები არის ეზოთერიული სკოლები. აი ჩაკეტილი როა და ვითომ შენწავდა რაღაცას მიაგენი. ასეთები იყოს ვედემბორგი, შტაინერი, ძმანი მისნი. თავის როზე არქიტენ შვასა უკუნებისში უკვე გერმანული მისტიციზმი ესენი ბიბლიას აღიარებენ ყველა აზდობს ამიდან მაგრამ გადააბოტეს ბიბლიაში აღარა ინტერესებს ის პროზაული ადგილები საიზე მოცულებულია ძან iciti რარი არასაინტერესო არის პირველი ორი თვე რა უნდა ვთქვა თამაზე განა რამე უნდა ვთქვა ბიბლია იმიტომ დაიწერო ვილაყბოთ და ლექციები ვიკითხოთ ამ და ამ ხალხს ეს არაკმაყოფილებს და იმიტომ ეპოტინებიან ინტელექტით და განათლებით იმ საზღურებს გარეთ გადიან და ვიზას ხარს სწთხოვნენ აღარ მერცრო გამიშვიchid გავითე. ფოცა ჩეულებრივად საზღურებს გავძ მივდივარ ჩვენ. საერჩში შედივარ და ელჩის დასტორის თანახმად მოტობთ საზღურებს პოლიტიკურ და გეოგრაფიულ საზღურებს. ისინი არ გუშვებიან. და თუ გავავა გადაავოტებთ არალეგალურად დაგვდევენ იქ. სწორედ ეს એમ მართებათ ამათაც. როგორი საზღურები დაგვიწესა აღმერთმა და თუ გასვლა გინდა ვიზა გჭირდება აღმერთისგან და ის დაუშვებს და გაგუშვებს. აი დაუშვა ბევრი მაგალითად პავლე გაუშვა გაუშვა იმ საძურებში, მაგრამ ზუნცათ ალაპარაკა, რა დააბრუნა ისევ. ლაზარე gauშვა იქით და შემოიყვანა, აღადგინა. მაგრამ არაფერს აღვლენდა ლაზარე. რა, დებილი იყო? მე, ასევე მდგომარეობაშია სამედიცინო თვალსაზრისით, კომაში ჩავარდნილი ადამიანი. კაციშვილი მარძის ეს რა მდგომარეობაა. არც ექი მარავინ. მაგრამ რაღაც მდგომარეობაში იმყოფება პიროვნება და რო შემოდის, აღარაფერს აღიძახის. აღარაფილმაც აღარ ახსოვს. ეს თუ ღმერთის ხელი არ არის, ვის ხელია? ხო, მერ წარმოიდგინეთ ახლა, randomი კომაში გასული კაცი შემოვა, რო დაიწღებს, ბოდუებს და random გზას გზაზე კაცს აცდენს. randomს აცდენს. და როცა შენი იმეებით გააბოტე ფიკი და მისტიკოსები ამიტომ არიან თყავ გასაძრობი. და ყველაზე მეტად პოპულარული სწორედ ეს არის. გიტაცებს ის, რაც დაფარულია. მაგრამ დაფარული კი მიტაცებს, მაგრამ შესულა შემიძლია? сейфи ყველა курс ყველანაირი сейფი იტაცებს რატომ ჩაკეტილი რაც არის რა არის იმაში ის მაინტერესებს და ის დაკეტილია აბა გაღებული сейფი არავის არ ინტერესებს დაკეტილი კარები უფრო იტაცებს სახლი ვიდრე გაღებული ბანჯრიან კარიან იმეანად ხომ მოსევ აღმართმა რომ დაკეტა ეს ჩვენთვის გააკეთეს და რადგვინა იმ საზღურבში გადასვლა რომელიც საზღურבში გადასვლა ჩვენ დაგუგोपავს ამიტომ და ესა კიდევაც 23-ზე შემოგვინახა ღმერთმა თავის სიტყვით. ის რაც სააშკაროზია და რაც გამოაჩინა, ეს ჩვენთვის არის თუ ის დასარგებელი დასასწავლად, რაც დაფარულია, ნახეთ ღმერთის რა და czymთვის არის. ეს ღმერთის сферოა. და იმის გარეშე, რომ gahval კი gadian mistikosebi, მაგრამ არასწორი ინტერპრეტაციას და ინტერპრეტაციით შემოდიხარ. და ღმერთი როარი იმ სამყაროში, ის წორად უқуრებს ყველა ფერს და თუ მისი ნება იქნება გაგიყვანს და შემოგიყვანს. ასე გაუკეთა იმ სამყაროში, გაიყვანა რაც დაფარული იყო ვინ? იონი მახარებელი, აპოკალიプსი გაიხსენეთ გამოცხადება 다니ელი, ესეკიელი. გაიყვანა საძვერსკარეთ? შემოიყვანა. რო შემოიყვანა, რა შემოიტანეს? ნახეთ, ара ის რომ გზასავწდეთ ჩვენ. ესე აკ ჩანს რომ ღმერთის გააყავს და შემოყავს. თავის საქმეს ახსასრულებს. ასე რომ ჩვენ ამ ჩარჩოებში დავრჩეთ და არასოდეს ჩვენი ფანტაზიები არ გავადავა ბიჭოთ აკრძალულ ზონას თორე და დანაღმული არის ის 사ტანის მერდა ალფეთქდებით ამიტომ გვიკრძალავს ღმერთი რომ იქ დანაღმული ეგ სფეროები რატომ იტაცებს ადამიანს ასეთ დონეზე რაი წოდواد დაცემული ადამიანის მისწრაფები რა უცნაურია რომ რაც აკრძალულია რუკა აი რაც დაფარულია დაკwrit აი დღეს საქართველოსში მოსახლეობისთვის პარალელები მოყვას მაგალითები რომ შोटा ის იყოს შევავსოთ საუბარი რა და უფრო მეტად ის იყოს გასაგები 1000 კუთხით აი დღეს ყველაზე მეტად ადამიანს რომელიც არsadarari ნამყოფი საზღარგერეთ უნდა გავიდეს აკრძალულია ეგ ზონაც მისთვის როგორიタცებს იციკ და თან კიდე რუ არის ამას დაამატებს თავის წარმოქმნას და ყველაფერი კარგია ასეო მისტიკოსი ბიბლია რაც არის ეს ეს მოსაწგენია ეს უხო გავიგეთ აი აკრძალული რა არის ის მაინტერესებს და იქ რო ჩვენ ვერც გავალთ ჩვენი თუ არ აღმერთისნება და ჩვენი ფანტაზიებით გასვლა ყოველთვის ჩვენი დამღუპელი იქნება და ასევე პოლიტიკური ტერიტორიის დატოება ჩვენი ფანტაზიებით გავდივართ და ვიღუბებით ხო ბევრი გავიდა თავის ფანტაზიებით წარმოდგენებით და რეალობაში ვერ ეწერებიან განეცდიან საშინაო სტრეს გინებას და არავის ბედნიერება აი თათიცა შეიძლება იყოს ჩარო აი თქواس რომ აი მე და დაასტუროს რატო წავედი. ეს მაგალითები რო შევავსოთ რა კიდე ერთხელ. სახელებს მიოცეთ ყურადღება. პირველივე პერსონაჟებმა გაიჟღერა აქ. ადამიევა. ძალიან გთხოვთ დაიმახსოვროთ სახელები. ჩავიწეროთ ეთიმოლოგია და საერთოდ დავიმახსოვროთ რა ეგენი. მერე ქვეყანა სახელები მომდის. არცეთ სახელს არ აქვს თვით ამიზნური დანიშნულება. ყველა სახელში არის ინფორმაცია. ყველა სახელში რო იცოდეთ. ამიტომ ჩემთვის ეს არ ამარტო ჩემთვის თქვენთვისაც და ყველასთვის, ვინც ბიბლიასთან კარგად თარი. ამასაც აღწნობიერებს. ხომ? რომ გავყვებით ნელ-ნელა და რა კარგი სახელები. თავად გაიხსენეთ ქრისტე როგორ ხმარობს სახელებს. აა პეტრეს სახელებს. თქო თავად უწოდან მან, თქუათ სახელური შეუცვალა. ნათليا თვითონ იყო. კлды უწოდა მან პეტრე კлдыსნიშნავს. სიმონი ერქვა მას. სიმონი ძველ აღთქმაში გვხვდება და ამ სახელის ინფორმაციასაც მე მოგაწვდით, თუნდაც იცით რომ ეს სმენელს არ იცნობს, რო ისმენს და მორჩილი და სმენელი რამოდენიმე გაგებაქ და დააკვირდით იესო ხანდახან სიმონს უწოდებს, ხანდახან პეტრეს უწოდებს. და უნდა ვიცოდეთ რომ ის სიმონს უწოდებს და როდეს კლდეს, როდეს პეტრეს. ესე იგი სახელებს წვილა არხმარობს იესო. ასევე პავლე მე ამндай რაერქვა. მთელი ინფორმაცია ეს არის ერთი პიროვნების ინფორმაცია ან ერთი ისა სამის ერთზე დაყოთ შეიძლება ერთი სამების, ხომ? ღმერთის. ღმერთის ინფორმაცია მთელი ბიბლია. შეიძლება ადამიანის სახელები თუ გეოგრაფიული სახელები. ამას მერე გზადაგზა რაცნიშნეული ამას ჩვენ ავიღებ და თან ამ სახელებით არქის გახსნასში დაგვეხმარება. როცა გადავალთ იოანანზე, როცა რუთისზე როცა მერე გაიაკობის შვილების, ოჯახის ისტორია, მისი ძოლის სახელები, ყელასი, ასევე აブラამის სახელები ერთ შემთხვევაში რა ქვია, მერე იცვლის, არაციცვლის. ეს წვილი არაფერი არ არის, ეს ეს ლიტერატურა არ არის, მეგობრებო რა. ლიტერატურა იმ გაგებით, მხატვრული, ყოველდღიური გაგებით. ეს ლიტერატურა დიდი ასოებით, ლიტერატურა ქრისტიანული გაგებით, ლიტერატურა ხתაებრიობის გაგებით. გამა თუ ლიტერა წერას ნიშნავს და ასოებს ხომ. შესაკმე ორ ნაწილად يقოპა პირველ ნაწილია, პირველიდან მე11-მდე თავის ჩათვლით. პირველი მე11-მდე თავი, ეს არის პირველი ნაწილის შესახმეს. მეორე ნაწილი უფრო დიდია. მოიცავს მე12-ე თავიდან 50000-ის ჩათვლით. და მერე შეგდასი კი მასაც მერე ვნახავთ ოთხი პატრიარქის ცხოვრება რო არის და აემ პირველ წიგს რომ კარგად ვისწავლოთ და მიჯერეთ, სულ ლიცილი წინ გაყვალთ. ეს არის როგორც აი, ცურვის გა��ვთილებს რო იღებთ თქვენ. და თქვენ წინ არის аус. ჯერ გაკეთილებს და მეერე უკვე ძალიან ადვილად როცურავთ. ეს გავს სწორედ იმ ауს ეს პირველი ციგნი და ღმერთი იმ წურვის მასავლებს, რომელიცაც ჩვენ კარგად მოусმენთ და წესებს გვასწავლით, როგორ გავცუროთ ამ ემაში. დაავლევთ რა წურვით, შესაქმეს ძალიან გაგვიადვილდება სხვა პატარა უზებს, იმიტომ ეს ყველაზე დიდი აუზია. დანერჩენები ძალიან პატარა არის და უკვე იმ პატარაში უფრო გაგვიადვილდება წურვა. აი მეტომ შე საქმეს ციგან დაცეგნია ეს არის გასაღები ახალხთქმაში პარალელი ვიპოვოთ ამისი არის მათ მათ აი ერთად შეიძლება ამის ესე მიბმოც და განხილვაც როიცოთა ჩემიგნება მარტო ეს არ არის ეს ჩემზე ადრე ხალხმაც თქოდა ჩემი არის აღიარება და დადასტურება მიღება და არაგუგდება და უფრო ინდივიდუალურად ამის გააზრება გაშინაგანება რათა მე ეს ჩამოსხა чем ქართულენაზე ჩემეული იყოს და არა ის, ზიგნი რა მოვიკითხე, უგზოუკლოდ და მოუწესრიგებლად ციტატები ვილაპარაკო თქვენთან და ნერვები აგიშალო. ეს ჩემში რაც ზის, იმის გადმოცემა, რა თქმა უნდა, წყარო ბიბლია, არაფერი დამატება, არაფერი ფანტაზიის გაქანება, სადაც ფანტაზიას გაოქანებს შეიძლება თითოთ, ხო, ამიტომ არ არის სწორი. ფანტაზია ხელოვნებაში, მაგრამ ბიბლიაში არა. ხო, იქაც კი ზომიერებას თუ არ დაიცავთ ხელოვნებაში, გადადის აბსურდულ ფანტაზიაში. აბსოლუტულ ფანტაზია არაფრის მომცემი არ არის. სიტყვა ფანტაზია ბერძნული სიტყვაა, სხვათა შორის როიცოდეთ, მე ყოველთვის მსიამოვნებს სიტყვებს ზე და მედიტირება და სიტყვების და არმოშობა და ეტიმოლოგია როსწავლობ სერმენევტიკა კიდე და ეგゼკეტიკა. ეს თარგებიც შესავლილი მაქვს და ამ წოდნით და ამ თელიმარაგით მოვიდე თქვენთან და გასაგებ მარტივ ჩვეულებრივ ძალიან ისეთ ენაზე. თუ ძალიან ძლიერი განათლებულია კაცი, იმისთვის ეს პრიმიტიულია და შეიძლება არც მოსისმინოს. და სწორიც იქნება, სწორიც იქნება. ასე რომ როგორც მე დააცqedით რაღაცას რო ლაპარაკობს კაცი იმას არ უსმენ იმიტომ კი არა რო ის არასწორს ლაპარაკობს ეს უკვე ჩემთვის ცნobili არის და ზواد რამეზე გადავალ დრო არ დავკარგოთ თქვენ თქვენ ეს მეტიიცით გავაძლიერებ ოპოზიმო თავს რა იმ თამასაც რა პრობლემაა ესა ყო ხო პირველი ორი თავი წავიdevkitოთ წავიdevkitოთ თუ მეცაც წაიdevkitავთ მაგას რა ჯობია შემდეგ შეხვედრაზე რო გამასწოროთ წინ და წინ და მე რე აქცენტები გავამახვილო თisset საჭიროტო მუხლებზე რომლებიც შეპკოლების მოchonებითაც შეპკოლების ლოდათ ექცევათ რომელიმე ჩვენთან განს ამ ეტაპზე კი სამყაროს აი პირდაპირვე აქ შექმნა პირდაპირ არის მოცემული რომ ეს რაც ჩვენ წინ არის აქვს დასაწყისი და დასასრული ამის პარალელებს კიდე მეცნერულ პარალელებს არ გეტყვით მე შემდეგ აი მე ფილოსოფოსებ მას სწორედ ერთი არის ერთი არის ტიფილოსოფი რომელმაც პირველი 4 მუხლი პირდაპირ მიусаდაგა ფიზიკური კანონები თ რომ არეკამათება ფიზიკურ კანონებს პირველი ეს სამყაროს აი შექმნის სურათები პირდაპირ მიусаდაგა მეცნერულად რა ფიზიკურ კანონებს ესეთი და მოაზრონიც ვიცი წავიკითხე, ერთი სიამონება იყო, მე არც მქონდა რა, რა ისროდნენ მე ვიგებდით და პირდაპირ აი როგორ არის, აი მეცნერმაც რომ დამეხмара რა, რო არ გეგონოს რომ ეს ტყუილია. არ გეგონოს ეს ფანტაზია, არ გეგონოს ეს აი რელიგიური რაღაც სიზოფრენიკი და რაღაც ხურუში გახ რაღაც რელიგიისა. მოკლედ ქრისტიანობა არ არის ხურუში ადამიანის დამოკიდებულება. ხო იცით მოხურუში ადამიანი როგორ განსხვავდება ეს ზოგან ისეთი სიტყვა შეიძლება თქვენ იმაში წोटा ისეთ ჟღერდეს, ჩემ ლექსიკონში უკვე სიტყვებს დიდი მნიშვნელობები აღარა აქვს რაღაც იმას იწwertეს რაღაც ალერგიებს, მეტོ་რო სული როცა უკვე გაწოცხლებულია, სიტყვებს თავისებური მნიშვნელობა აქვს და ყოველს თავის ადგილზე ხმარო. აი, ჩაულებრივი სიყوارulisგან როგორ განცხავდება ადამიანი მოხურში ადამიანი. რა, სიყვაულა არის სტაბილური რამ, გრძნობა. მოხურში ადამიანი, რაიცი, მოუხ უხსტურებს, მოუხურუშებს მერე მოაშენტან. ასე არ გეგონოთ ბიბლიასთან, აი ეს პირობნებები გამიგე რომლებიც ай მოუხურუშებენ და გავარდება ამngModeltan მოუხურუშდება პირجاز გადაიწერს შის გამო ან რაღაცის გამო არა არა მეუბნები ეს ურთიერთობა არის ურთიერთობა კიდე უნდა ავაგოთ ჯერ უნდა გავვიგოთ ვინ არის ჩვენი შემქმნელი რომ სწორი ურთიერთობა მქონდეს მასეთ და რა მიშლის მე ხელს ურთიერთობაში ай პირველ ორთავში არაფერი არ არის ხელი შემშრელი ჩვენი კაცობრიობის წინაპრები ჩვენც ესე იგი მოვიაზრებდით რაიგი ურთიერთობაა ქonda ამერთან და ბედნიერი ცხოვრებისთვის გაგვაჩინა აღმერთმა არა დანჯვისთვის არა უაზრო შრომისთვის არა შრომისთვის რომელსაც გამიგე ოფლითა ჩვენთა პურს ვიმკით არა ამისთვის არავარ გაჩენილი კარგი იყويس ყველა ფერი რაც აღმერთმა გააკეთა თავდაპირველად მაგრამ რა მოხდა ისეთი გამიგე რომ ამან თანდათანობითი დაabreცვა სამყაროისა ადამიანის სიკვდილი გამოიწვია ამას უკვე მესამე თავიდან გავიგებთ ახლა კი აქ შევჩერდები მე დროსაკმوزه ბევრი ვილაპარაკე. აი, ვებ ახალგაზდებს მივაწოდოთ, ვინც იყებს კარების შეღებას, რომელსაც ქვია ნეტარებისა და ბედნიერების კარების შეღება და ეს მართლაც კარები არის, შესაკმეს კარები არის, რომ იცოდეთ. შეხვალთ, დარჩებით. თუ კარგად მიმოიხედავთ და თუ კარგად კარგად ამბობთ, ისე სხვა thứ შორის გინდა არ გინდათ. მაინც მოგიწევთ მან ყოფანა, მაინც შემოკარგებ. დროსაც დაცემული ადამიანები გამოუამდგომარეობაშია. ჩვენ დრუბაში მივყოფებით. და განელებულში და სწორედ ამაშია პრობლემა და ფილოსოფოსები სწორედ ტრუბიდან გამოსვlasz ამაოდ უotrialebენ და ფილოსოფოსები გვგვანან იმ მოხეტიალე ადამიანებს რომელთაც ლაბირინთში აღმოჩნდნენ და გამოსავალი არ არის ვერ იპოვეს ეს განმჩენია ყველა თქვენთანაც მადლობა მოგხEqualTo მოსმენისთვის